Din var bu bankana katkos. Zorak da uzun her şey var da. Kada temizsin. Zorbi kaze. Moga salme bit. Ne var? Guga kirvalize. Ეს არის რაშა ბოსტაშვილი და ჩვენ წარმოგიდგენთ დრიფტერულ ბაზარს, სადაც იქნებიან დრიფტერები, არადრიფტერები, დრიფტთან მიახლოვებული პირები და დღეს ჩვენი სტუმარია კაი კაცი, დამტყმელი, პურიშჭამელი, დინარის პირას არხანზე მოქეიფე მელუდ მელაძე. პირველ რიგში რას დალევთ? ლუდი. ერთი. კოკა-კოლა. ლუდი. დავა. მოგლეთ პირველი კითხვა და ალბათ რაც ყველაზე საინტერესო და ყველაზე მარტივია. რა ხდება შენ მანქანაზე? მარტივი კითხვაო, ახლა ელაპარაკე ახლა ამას. თელი ბეი გამოიწერე, ხო? მოკლედ მოყვეთ უძლაც. ხო, უძლაც ოღონ მოკლედ. ბოლო პერიოდში ხო ეს რაღაც ორთქლამავალივით რაღაც ბოლები გაზდიოდა. ანუ ყველა ჯერზე მეგონა რომ ახლა გათავდება, ახლა გათავდება, ახლა გათავდება და ბოდი ერთ შეჯიბსაც ვილი იქნება ერთ შეჯიბსაც და ანუ ესიც ხო უნდა მოსულა ეს ორი ჯეიზი. და დადის და ბოლოს ვსო ეს კი მორჩა რა. გავხსენი და ესე მივყვებოდი ხო ეს ზემოდან ჩავყევი რა მეთქი რამე ის არის რო არ გინდა რო რამე მსხვილი იყოს რა და თან თელი მოღამ ეს არის რომ ყველგან ანტილაგი დადის რა პრინციპზე ანტილაგი თაყავს მაგრამ სულ მიყვება რომ მეთქი რამე ანტილაგი ჩეყავს აი როგორ და ხო და რატო არ გიფუჭდება თუ აი ნახე უყურე ეს დალოცვილი ისინი მიდევს შინია პურშინები სპეციალური მანქინ ხვარი კოვანი ხვარს მაქსოსაც რო კიდე ორ მაგად კოვანი და რაღაცა ვიყიდე ანუ ყველაზე კოვანი რო იყო XX კოვანი ხო ის ვიყიდე და ის ჩავდე და მართლა უძლებს ფაქტია რა ახლა ხან გაცხელდა ხან ამ ხელ ფარსონა გაგეჭედა ხან ახო ანუ ფარსონკა აი ყველაზე უფრო მაგაზე დარდობდი რო როცა აღარას ხავდა ბენზინს რა იქში ძალიან ის მხრვალია და უეჭველი მეგონა რომ შეიძლება არის დამდენარი მოკლედ რო გითხრათ რა ყველაფერი და ესე რა ვქენი პირველი ანუ ისინი სანთლები მოხსენა კამერა ჩავყავი ესე კამერის ეს დავათვალე რომ მეთქი ცოცხალია თუ არ არის და ანუ ცოცხალი იყო მერე მეორე მოხსენი მესამე მეთქი რომელიღაცა მაინც იქ ანუ რომელიც ყველაზე კარგად მუშაობდა იქ მოხსენი რა რომ მეთქი აბა შევხედო შევაპარო მოკლედ ცოცხალია ყველაფერი მაგრამ ამ ანტილაგებმა ქნა ის რომ ეს ჩობალები ანუ სალნიკები კლაპნის იყო გული გამხმარი ძი აი რაღაც გამხმარი რაღაცები და ჭიდები. არა და ძალიან ცოტა ნეიტრალური ანტილაგი გიქხდა, რატომ მოვიდა ეგ? Вообще ხმა არა, რაღაც პატარაზე ისვრის. ხო და მოკლედ, ყველაფერი ესე წეკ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 ე
შევკრიბე და ეხლა ორ სამ დღეში უკვე ჩამოვა და ისე გამოვაგორებ ჩემ პასკუნს თავის ანტილაგით ეხლა ორ მაგს ჩავრთავებ და ორი ტუმბლერი მეკეთა ხოლმე რომ ანუ ვიღაცა ეხლა დაამთავრებენ და აგრილებენ რა ეხლა წყალმა აუწიო რაღაცა მეულუ და დიწრეზე მიდის ოღონდ სრიალ ე ბაბუ ბაბა არო აჩერე მაგანას ანტილაგი მან ჩართულია ცოტა ხანი ტურბო ტაიმერები გვაქვს ამას ანტილაგი აქვს გაჩერე ცოტა ხანი ანტილაგი არა მაგრა გაგიწო რა ხო ეფექტურია ეხლა რა ანუ ანტილაგი რეალურად თავიდან დავაყენე რომ ფუნქციურად მჭირდებოდა იმიტომ რომ მე არ ვიყავი ტურბინისტი რა ანუ ატმოსფერულზე მიჩოვლი და ანუ სამუარტყი რაღაცა პლენიას და რაღაც ეგეთების თი არ ვიყავი რა და შენგივი რა ანტილაგი მაგრამ გახდი მე ერთხელ ჩამიწერე რაკერა მე 2 და 5 რომ ყავდა და რაკერა მიხვდა რომ არაფერი არ შეიძლებაოდა ანტილაგი ჩამიწერე და რაკერა ისე რომ გამოვედით ხო იცი მიდიხარ და მარცხნივ უნდა მოუხვიო და იმ მოსახოში გადავიჩეხე რავი გასაუშვი მაინც რა გავაკეთო მე რა ვიცი რა მის ხო მაგრამ ლეპტოპში არ ესმის რას ვაკითხებ და გადავარდი ტიქში და არ მინდა მე გამორთე ხოსენი და მიჩევა უნდა ორი აზრი არ არის რა მაგრამ ეხლა პირიქით უკვე არც ვიცი როგორ შეიძლება რომ ქნა პირიქით რა და ანუ რო არ დამავიწყდეს შეულებრივ მარტო ამიტომაც სკოლის მანქანა ამიტომაც ყავს და გამოდიარი მიდავდა სულ სხვა არის რა ანუ არ გავს მაგრამ ამით სიარული ნუ რომ მიეჩვევი სკოლის მანქანა რო არ გავს ეგ ანტილაგის ბრალი არ არის просто კომპაქტი ორი და რო ქარხნობა ბაზში ხო მაგრამ ქარხნობა ბაზში არა მეგონი დალიფტულია ეგ დალიფტულია ხო არ ანტილაგის გამო არაფერი როგორა მაქვს იცი ანუ ცეპლენიას ვიტყვი რა ეხლა მოდების ქურო და რაღაცები არა ეგეთ ბაზარი გავხშოთ რა 4 ნაწილად მაგ დაყופილი გაშვებას ვამბობ რა ანუ ერთი არის რომ პირდაპირ ოპა და ბოლომდე გავუშვი თუ გინდა რომ ეგრევე წავალ ბევრი გაზ და გაუში ცეპლენია გაქვს დანასრულებული თუ ფეხი ფეხი ანუ მეორე არის რომ ნახევრამდე გაუშვი სამბავი სამ რამდენი დისკიანი გაქვს ორ დისკიანი
Kadazgin de jezeti çadgi isevda, ra xteba. Çadgi darçat. Xo, anu auxsinim, naxem. Rom tsodnoda, ro meres pandemiya da ragasebi moidoda da Evropa chempionatze ver tsavidodi da ase. Shemdeg LS davtovebdi ra, imetoro zalyan komfortuli samartavia. Da, nu şederebe ar ari imdent komfortuli samartavia da tan chve. Oa shechedeba 4 pozitsiya tsemlenies. Kho, sarta chedeba, nu gazuris da adgadusho. Ki anu gazis pedalit qualapers magashvebi, rat sakmere meor pe ar chirdeba da, kide erti faili mutunshi ar chirdeba ra, anu erti vekis prashivka, kho. Magram ar meqopoda ik, anu im sichkareze ar meqopoda, anu magal sichkareze kona problema, ra me4-shi ukve bodishi. Kho, da mas 42-ti ara ik me4-shi. Ხო მე ხუთეშიც ხო მაგრამ ხო ვიცოდი ახლა ეგ მახსოვდა როგორ ანუ როგორ რაღაცა ერთია რო გაივლი განაისო ვერ გაივლი მაგრამ ხო უნდა შეეჯიბრო ვიღაცას ანუ ვერ გავყვებოდი შანსი არ იყო ჩემი მე ამიტომ გაიყია პროდიუსერმა გვაცნობა ახლა რომ ერთი მაიკა გაყიდულია გამოვაგზავნით არ არის პრობლემა მოკლედ ეხლა რადგან ჯეიზი არის ნიშნავს რომ ჯეიზი უფრო კარგი სამართავია მაღალ სიჩქარეზე და რადგან ჩვენი შეჯიბრები ან საქართველოს ჩემპიონატი არ არის ისე სიჩქარეზე გათვლილი ცოტა ომობანა შიგნის ალბომში მიწევს რა მაგრამ ნუ რა სიძამ რაც არის ეხლა ეგ არის ორივეს ერთად ვერ ჩავდგავ თან ისია გაკეთებული რომ მაინდამაინც მესამეთი უნდა იაროს 400 რომ მიდის და ხო ძირო იზახინა რომ 30 წელს უკან ხიდი ძრება თუ არ გაამაგრე და უმბარებს დაძდევენ ტიპები. უმბარები როგორ? Red Bull-ზე რას აკეთებდა, იცი? მესამეთის რამ. ეგრევე ბაქს. არა, ხო დადგებოდა, დაქოქავდა, ანტილაქს ჩართავდა, მეორე ანტილაქს ჩართავდა, მესამეში ჩააგდებდა, 10 წუთი გაზზე ედო და მერე სტარტავდა და დაამფინიშა, ბიჭო, და ყველა ჯერზე ეგრეკნა. შეხედე, მაგასაც გეტყვი, როგორ არ გატყდეს, ეგ მაგას ბევრი, ხო, ბევრი იმარჩიელა, მაგრამ უარეს გეტყვი რა. იმიტომ რომ ეს მოდების ქურორ ახლა რაც მე მაქვს ხომ ძიმეა შიგნით რა და უჭის ან სტრაფად ვერ გადართავს შეკარი შანსი არ ხო არის რომ გადააძაღლებ და რაღაცეები რა ბემში ამ სუმაგაზეტერის რა ხო ამაში არ ხდება ესე ანუ პაუზით ტკ ესე და ჩააგდორა და იქ სად გაკი ახლა მაგდენი პაუზა ხო ავსტრიაში ავსტრიის ეტაპზე რა იქო ძალიან ჩქარი არის ანუ მე4 გზელი ხიდი და მე4-ი ვიწყები მიდი ხარ მიდიხარ მე4 ხო და მე4-ი მიდიხარ და ნუ მე იქ რო შემოდიხარ აი იქ ბოლო ფინიშთან არ უნდა გამოხვიდე 0 არის სიჩქარე 25-ია სიჩქარე რა და იქ ანუ სიჩქარეს გადართვა ნამდვილად ვცადე ანუ კვალიფიკაციაზეც ვცადე გადართვა და ვერ ანუ არ მიიღო და განოლდა და მიხვდი სხვა გზა არისო და მე4-ი უნდა მექნა ეგ რასაც მე3-ი შვები ხოლმე და ეგრე მე4 ან ბოლომდე ეს როგორც მედოგაზი მედო და ბახბუხბაგაზ ანტილაგ რაღაცები და ისინიც წამყვანებიც რა ამბობდნენ რომ აი ეხლა ეს შიფტის ამბობ დაუნშიფტი იმათებოდა თუ დაუნშიფტი გავა დაუნშიფტი არა ეს რა მოვაზაღლე ეს რა დაუნშია ხო ა მოვაზაღლე ზეპლენია და მე4-მაც დააბუქსა და მიიხო ხო ანუ შენი მანქანა ჯიგარია შენ ანუ შენ ექცევი თუ და ხარ ხო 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 ხო
Şeni mankana kargat arşiv. Kumbar yusa çeyhiba, eğer ağaçta skit kırara, anu magazı saliyem. Sayı dumlu da. Mesela es mokra yutumda tuvatu kızın atıra uysa da tuvatu. Ara, es martı yutema var ya. Şurav, mankara kasa koyar ya. Kuvayla, sivçona da utu, kuvayla şem tuhu. Çayın işine tefalo, kumbar bir oğul arzat. Anu, patara sivçe tuak, anu, ege kheltz moki diyor, dök dök ese izan. Ek hao mara, ara, ek ustok şu ak, sivçe. Mere? Ratot qdeba. Vinde gaki gero umara mie preso. Ova ek kvarase ozmo. Ara gaguigia. Ipriseba. Qola orenjan rotsa mibjenilia es rezinebi ver igebs ra magdes. Ki da anu sabura satsoba, salmkhare satsoba da shini imdenze shedis ik ara ak bevri adgili ra. Ru imas itsetskeps da amtrobs. Ramto chemtan iqo ek problema ert mkhares amtroba khulme, ert mkhare upro akhlos iqo ra da mere gavarkve. Me da abarga ke is kharato. Ragatsa egeti khonda lodarasats, kho aisobs kumbara ro gaut. Ki da, man duyuyorum ne budurum, öyle ki çemi gamustile bir tari es problem ara da, vayspa mas gütkaro, anu es kumbara, es marti vod art kade bara. Daha kendi tora egrevi bahtı. Ho da, agmustaro egrevi, ora gautsiyet man, 10 santimetre gautsiyet da, bremde egrevi arkadaş hilal mesela. Ay sada bir epsi yarul seha, gada uydu çemdek temas. Sada bir epsi yarul. Sakartolos ne? Sakartolos karet. Ho, anu sakartolos paragrafs karet, zogadar mi dolu cels gamosuli qavi formula driftse. Esem konda gegmash. Şarşan ganas khachi tsiqal. Ho. Ki anu şarşan mere. Kartolebi ragat. Is anekdoti ra, khoji celsas midivar Amerikashi da şarşan iqavi da ara şarşanes mindoda. Me meotkha tsenia formula driftse gamotis. Ho, anu ase tu ise rogori ragatsa ese anu qolaze rtuli rats ari, ari. Is anekdotit chaitseret. Ari. Gzeli gza ra, anu mankanis gagzavna mteli anu tvebi, tvebis gza da plus zalen zviri ra, tkomda ra. Da tan როგორ რაღაცა იცი ანუ ადრე კომპაქტიც რომ ყავდა რა მეორე მანქანა რო საქართველოს ჩემპიონატი მეულო მაგის ყავდა ანუ ჩვენი შიდა ჩემპიონატის გამოტოვება არ მინდა პრინციპულად და ნოდოს შემთხვევაშიც ისე ვალაგებდით ყოველთვის რომ საქართველოს ჩემპიონატი მაინც ყოველთვის ეულო იმიტომ რომ როგორც კი საქართველოს ჩემპიონატს არ მივაქცევთ ყურადღებას ანუ დონე ქართული ტრიფტის დაეცემა რა და ესე ვთვლი ასე ვთვლიდი ადრეს ეხლა იმიტომ ვანს ვართ რა საკმაოდ კარგ დონეზე ვართ მინდა ვთქვა ანუ კი ბიუჯეტი არ გვაქვს ფინანსები ისეთი რომ მანქანები ყავდეს ისეთი რაღაცები რაღაცა მაგრამ ჩვენ თვითონ ამ მომბანაში უკვე რა საკმაოდ კარგად გავიზარდეთ ვერ ვიტყვი რომელიმე ქვეყანას რომ უფრო წინ იყოს ევროპული მით უმეტეს აი ესე რა სამოყვარულო კლასში და ასე შემდეგ ანუ ძალიან კარგი შემოდინება გვაქვს რა იმიტომაც რომ ანუ ჩვენც ყველა გამოდივართ. ეხლა ვფიქრობ რომ წელსაც რა ესე ვიზამ ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ ამერიკის თემებს ვერ მოვერევი წელს, უბრალოდ ვიცი უკვე წინასწარ, იმიტომ რომ ავტოდრომის ასაშენებელია და ბევრი საქმე გასაკეთებელი. მაგრამ უკვე საფუძველი ჩაუყარე რომ მომავალ წელს გარდაუვალოთ წავიდე რა. ფორმულა დრიმზე პრინციპის ამბავია, დავიბადე იქიდან მინდა რომ გვიან გამოვიდე და ადრე თუ გვიან ყველა ვარიანტში გამოვალ და უკვე გვიანი საქმეობაზე ძურიშნება ხო? ხო, ქირაობას მე ვთვლი რომ აზრი არ აქვს რა, ეხლა მაგის მაგალითები არაერთი გვაქვს, ნოდოს ნაკირაები მანქანა მაშინ ბუჩქის ნაკირაები მანქანა იქ რედბულზე გიოს ნაკირაები მანქანა. ხო, მარა სადღაც რო ქირაობ ვიღაცის მანქანას. ხო, ვიღაცის ეტაპზე და მორგებულს. და შეიძლება ჩახვიდე ამერიკაში, სადაც ქირაობ ისეთი გუნდისგან, როგორიც შეიძლება იყოს, რავი, ოდი ბაბჩისი ან ვიღაცე ტიპი, რომელიც ხო, მარა ეგ გადაშდება. 15-20 წლიანი გამოსილება არ და პირდაპირ ისეთი მანქანა შეიძლება დაგახოდროს, რომ ვა თურმე სად ვიყავით აქამდე თქო არა მის მაგრამ ნახე როგორ რაღაცა ხო ვაფშე სკალოზე აღმოჩნდა რა მანქანაც და გახვედრონ ხო გინდა არ გინდა მორგება გჭირდება ყველა მანქანის რა ანუ მორგებული მანქანით გაცილებით უკეთივლი როგორც არ უნდა იყოს ვიდრე რაღაცა მანქანით რა ანუ სუპერ მანქანით და შენი მორგებული მანქანით რო აიღო შენი მორგებული მანქანით მაინც უკეთივლი რა ყველა შემთხვევაში თქვათ ვერ დაგეთახმები, მაგრამ ხო რა. ალბათ ეხლა დილმა რომ მანქანა მათხოვოს, შენ მანქანაზე უკეთ ვერ გეტყვი, დილმა რომ მანქანა გათხოვოს, ზუსტად ხო, ნუ სკამი დამჭირდება დასარეგულირება. არანაირად, ზუსტად გეტყვი, რა მოხდება რა, ანუ შენ ორ გარბენში ვერ ივლი კარგად, ანუ ივლი 20 გარბენში კარგად, იმიტომ რომ ყველაფერს მოირგებ რა შუბა საჩუბა როგორ არა. შენ მანქანაზე არ მწარხარ ერთად 80 შენც ახო. ხო, მაგრამ ის ზუსტად ვიცი რომ დილი რომ შენ მანქანაზე არის, ორ გარბენში ვერ გაიყო. ხო, უე ზუსტად ვიცი რა. ხო, ნუ შენი მანქანა არ ითვლება, მე ვამბობ მანქანასა და დინის მანქანას შორის რომ შეიძლება შენი მანქანაც მოდი. ხო, ანუ ესეთი რაღაცეობა რომ მანქანა არა. მანქანა. ხო, მაგრამ თან ახლა ნახე სხვანაირად უყურებთ. ჩვენ ახლა ჩავდივართ და თქვა 20000-ად გინდა მანქანა. მოდი 100 რო გადავიხადოთ. მაგრამ ხო, რა თქმა უნდა, ჩვენ მანქანაზე კარგი ყველა ვარიანტი იქნება, როგორც ანუ ცუდად იყოს მომზადებული რა. მანქანა რომელსაც ფორმულა დრიფტზე უშვებენ, ყველა ვარიანტი იქნება ჩვენ მანქანებზე კარგი.
წერტილი. ხო და ნუ აი ხო იმათ ეს სეტაპები და თუნდაც ეს ვაისუაბი და ამორძატორები ჩვენზე მეტად გატესტილი აქვს კრუჟინები და წონები და ყველაფერი ხარ რა რამანდორიანი ხა ინჟინერები ყავთ რა რავი ეხა იმ დღეს იყო რაღაცა ვიდეოს უყურებდი ის გიტინის და იმის ის იყო და RTR-ში მუშაობსო 65 ტიპიო წარმოიდგინე ტიპს ყავს 65 თანამშრომელი ხო მე თვითონ შიგნით 65 ნი არის მე ვარ მე ვარ აკა აკა ჩვენ ფერნი ვართ ხო და მოკლედ ანუ ჩვენ ჩემპიონატს ყველა ვარენტში ვივლი ისე როგორც მოხერხდება და მათ შორის რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან გვინდა ახლა რომ King of Drift ძალიან გავაპატიოსნოთ რა შესაბამისად გაპატიოსნება სალონში წავიყვა და დავარცხნოთ ჩვენაც რა გაპატიოსნება ნიშნავს რომ რაც უფრო მეტნი ვივლით დაწყებული ტოპ დრიფტერებიდან დამთავრებული ახალბედებით მით უფრო უკეთეს იქნება ეს კლასი მით უმეტეს რომ წელს უკვე პატრონი ეყოლება და ეს პატრონი არის ვისოლი ხო, ვისოლი არის პატრონი, რაც იმას გულისხმობს, რომ ძალიან ძალიან მაღალ დონეზე იქნება, ანუ გაშუქებაც მაღალ დონეზე იქნება, გადაღებაც მაღალ დონეზე იქნება, ფოტო გადაღება, დრონის გადაღება, სატელევიზიო გაშუქება, ინტერნეტი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ხარისხი დაეთყობა მინიმუმ. კი, შესაბამისად მოვემზადოთ უკვე ამისთვის პრიზებზე ახლა მსჯელობთ. ანუ რა გვინდა პრიზი მაგას უკვე ახლა ყველაფერს ახლა ხوار არა არა ხო პრიზები ჯერ არ ვთქვი შემდეგში ვიტყვით მაგრამ ანუ მაგრამ აი პრიზია მომზადოთ აყვარე მე მინდა აღვნიშნო რომ შარშან King of Drift-ზე ყავდა 91 ინდივიდუალური მონაწილე ხომ ხა ცუდი რაღაც გავიგე რაღაცები ცვლილებები შედის რომელიც ვიღაცებს უკვე დაიჭარნენ და ო ძალიან ცუდი ცვლილებებია აბა ხდება ცვლილებებზე აბა მითხარ რომელი არის აი ამა იქით მაგალითად აღარ გამოუშვებს დარზე არა მაგრამ გზელ კლავიერებსაც რო გამოუშვებს ხო არა ერთი იმით კიო ერთი წამეთ მოიცა მოდი გავა და შეგიძლიათ პრომო კოდი გამოიყენოთ ბოსტაშვილი და 10% და უყურე ნახე გავიაროთ ეგ ამბავს რა როგორ არის? ამაიგებით გამოვხსნათ. ორ დღიანი იქნება. ამაიგებით რა თქმა უნდა. გითხრა, ღონისძიებები იქნება ორ დღიანი. პირველ დღეს, აი, მაიკებით. ანუ პირველ დღეს ნებისმიერი ფორმით გამოდიხარ, არანაირი პრობლემა არ არის. მეორე დღეს იქნება უკვე ტოპ 16 იქნება მეორე დღეს, რატო? იმიტომ რომ ტოპ 16 დილიდან ვარჯიშები იქნება თან ტოპ 16-ს რომ სანამ დაიწყება რბოლა მანამდე ერთმანეთში შეთამაშდნენ. რაც ძალიან გვაკლია ხოლმე ზოგადად. კი, მანქანები მოირგონ, ტრასა მოირგონ, იმიტომ რომ ესეა და ტოპ შეჯიბრებებზე ესეა და ჩვენასაც ხედავთ უკვე როცა ბრძოლას ხედავთ ხო, როცა უკვე ლაივი ირთვება, არის უკვე გადაღეჭილი ყველაფერი და ეგრე არ არის თავიდანვე, ანუ ვინც კი ყოფილა, ყველა მიცის, რომ თავიდან რო ვარჯიშობენ, იტყვი რომ რაღაც ახალბედები ხوار დადიან, იმიტომ რომ ყველას უნდა მანქანის მორგება, ტრასის მორგება, ის ეს და ბოლოს უკვე ფინალების გერობის, ანუ როცა უკვე ლაივი ირთვება რა, უკვე მიდის გამიშ გამაკავება. ხდება და ერა მაგრა დადიან და უცებ რჩება. კი, ძალიან დიდი ეჭვი მაქრო, ჩვენ შემთხვევაშიც მანდ მივალთ, მივხედავთ იმისა, რომ სამოყვარულო კლასია, ანუ მოყვარულები ბევრი გამოდიან, ანუ შერეული კლასია, მაგრამ მან ყველა ვარენში მივალთ და აი მან უკვე ხო, მან ტოპ 16-ში, ანუ მეორე დღეს, ვისაც აქვს კომბინეზონი თავისი აქვს, ვისაც არ აქვს, ჩვენ დავახვედრებთ კომბინეზონს. ანუ მოვა ზომების მიხედვით იქნება ეგ ჩამოკიდული. ჩაიცმებს ამ კომბინეზონს, რბოლას ივლის და მე გაიგე. ძაღლის თავი რა ღირს. ხო, არაფერი აღირს. ანუ ისე იქნება, თუ გინდა იყიდი შენი კონდა სპონსორი გეწეროს რაღაცა თუ გამოელია და დაჭარა ხო თუ არ გინდა მაშინ King of Drift-ის კომბინეზონი გეცმება რა ანუ ორიდან ერთი გინდა იყიდე შენ გეწეროს რაც გინდა არ გინდა ეგრე შეხვა ანუ ვისოლის ეწერება King of Drift-ის ეწერება იცმევ რატომ იმიტომ რომ ნახე ანუ ძალიან კაია ის რომ სპონსორი ყველა წუწუნებს მაინც სპონსორი არ მყავს ის არის ეს არის ანუ სპონსორები მოდიან მაშინ როცა პროდუქტი არის ხარისხიანი ხო ანუ ხარისხიანი პროდუქტი ნიშნავს რომ ფოტოებში ვიდეოებში ყველგან უნდა იყოს ძალიან ხარისხიანი და ფოტოები ხო გადახედო King of Drift-ის ეხლანდელ ფოტოებს ხო ანუ არ მოგეწონება ანუ უცხო თვალით შეხედო არ მოგეწონება ის რომ როგორ არიან ჩაცმული მონაწილეები და ეს არის მნიშვნელოვანი თან ვერაფერს ვერ იტყვი მას რომ ანუ ძვირია იაფია რაღაც ხო ვერ იტყვი ანუ არის ფორმა ჩაიცვი გამოდი მაგრამ მე არ გეთქვი იმიტომ რომ ჩემი აზრით თელი მუღა მე ანუ აი ამ სამყარულო და ფან ივენთის არის ის რომ მიხვიდე შენ საყვარელ შორტიკებში და შენ საყვარელ მაიკაში ჩუსტი ესე გააკეთე ხო ნუ ჩუსტი არ მაყლაპონო პროსტა რა ანუ რავი ჩემთვის ეგ არის მუღა მაგრამ რახან ანუ მაგაში გეთახმები რომ ანუ ყველა რო ერთნაირი ვიზუალზია და
ვიღაცას გაპატიოსნებული ვარ, ხო, ბევრად კაია. გასაყიდა თუ საქართველოსში უკვე ვარ იმ დონეზე, რომ ჩუსტიანი დრიფტერებიდან გადავიდეთ. ო, არა, დრიფტერები. მაგაში გეტახვარ, ხო? არა. ანუ მაგ ფან ფაქტორს ბრიდას კომბინაციონი, რა. მაგას იმის სულ ცხელა და მაგრამ სულ ცხელა, ხო, და ეს კომბინაციონი როგაცვია და თან ზაფხულია და 4000 გრადუსია და თან ის კომბინაციონი რომ ვიყიდე 90 კილო ვიყავი, ხო, 110 და აღარ და ძვირი ის და კაროჩე ბევრი. მე ისე რა მინდა, ჩვენ გადაცემაში მოვიყვანოთ ის მექანიკი. მსოფლიოს თამაშებზე ვინც დახტა და სკამი ვიცარეგული რა. ეს ირინა ურაშვილი რომ მევინდა სკამი ვიცაც უნდა გაესწორებინა. უცბად შუალეძე, ანუ ყველა გუნდებიო მიდითო მექანიკოსთან რა, რომ ანუ მანქანის მორგებაზე იზრუნებს ისო რა. და კაი მივედით ახლა რა, მე თქვი ნუ დადის ალბათ სკამია რა, ასე გეთია რა. მივედით და ანუ თქვენი გუნდიო აბა რომელიაო რა. შევერ წარმოედგინა რომ ანუ ისიც არის და ნუ შენ კაი და შენი პარტნიორი ვინ არის და ეს მედგი ეს მექანიკოს არისო დიდი ტიპი რა ეს რა ხერა ვაი მე როგორო რანაირად წავიდნენ გამოაცხოს მაინც გერმანელები მაგრები არიან რა გამოაცხოს ჩასაფენები სავარძელი ჩასაფენ ანუ ირინაზე მოარგეს მანქანა ანუ ყველა დანარჩენისთვისაც რა ყველაზე მაღალი ეს იყო რა მოარგეს ირინაზე დანარჩენებს ყველა და ყველა ზუმის ჩასაფენები რა ჩემს მაღალი ხო მაღალია რამდენი ხარ შენ 28 ალბათ კაი ხა მოგყვები რა ხდება და სოფლიოს თამაშებზე როგორი იყო როგორ მოხდა ვაფშე ირინა ვანაშვილი როგორ მოხდა დუგებიან მანქანაში პირველად ხო ანუ მან ნახე როგორი რაღაცა იყო რეგლამენტი რომ გამოგვიგზავნეს სლალომ ჩემპიონატს ვატარებდით, ჩოვლებდი საქართველოს ჩემპიონატს და გამარჯვებული იყო და თქვა მე რომ მიდის მსოფლიო თამაშია, ეხლა წესია და სლალომ ჩემპიონატს გამარჯვებული მიდის მსოფლიო თამაშებზე. ეხლა უკვე 12 ეტაპია, მაშინ ვერ მოესწრებოდა მაგდენ. ხო და რეგლამენტს ამუშავებდნენ, როგორც ეხლა მე რო განახე კომისიაზე ეხლა ამუშავებთ რაღაცებს, ეგრე და ამუშავეს ეს რეგლამენტი და უკვე ბოლოს რო დარჩენილი იყო თქვენ ახევარი, გითხეს რომ ერთი ქალია ერთი კაცი ეკიპაჟი. ანუ და ისიც დადი, შენც დადიხარ. ზუსტად თანაბრად დადიხარ, აი ჯიბრები გუნდი გუნს ესე რა დადიხარ, ანუ ქალი კაცთან კაცი, კაცთან ქალი ქალთან ანუ ესეთია ომი. და მე თქვი, ოპა, მე თქვი ვინ, მე თქვი ვინ. ვინ შეიძლება იყოს რა, ქალი რომელიც ნუ მაგრად დადის. ყველა თავში ყველა ფერმა გაიარა ვინ დადის მაგრა რა იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიცი ვინ როგორ დადის შეჯიბრებები ლიონ შეჯიბრებები ჩაგვიტარებია და ირინას შეჯიბრებები ზუსტად ვიცი როგორ დადიოდა შეჯიბრზე და ეგრევე ზარი ახლობელი და მსოფლიო ჩემპიონობა გინდა მეთქი და არც უკითხე რაში კიო ხო და მაგრამ მე რე იკითხა რა კი მაგრამ ხო ვაფშე არც გამოსული ეგრე არა, ანუ მარტო გამოდიოდა ესე სამოყვავლო შეჯიბრებებზე რა. ეს კი და? კი, კი, შეჯიბრებებზე გამოდიოდა. ხალხთა ფედერაცია რო ატარებდა რაღაცებს. არა, ანუ ოფიციალურ შეჯიბრებებზე გამოდიოდა, რომელსაც ვატარებდით ფედერაცია ყოველთვის რა, ყოველთვის ანუ თვითონ ფედერაცია შეჯიბრებებზე. ხალხი ხო სულ ატარებენ ხოლმე, ხო არის? კი, მაგ ხო ატარებენ და ეხლა წელს იმედია რომ ეს ქალები რომელსაც სულ ატარებენ, ხო აქ ივლიანი, იმიტომ რომ უკვე გზა არსებობს რა, მოხალ იგებ ჩემპიონატს და მიდის რა. ერთი კაცი, ერთი ქალი ზა. კი, ესეა და სლალომ ჩემპიონატის ექნება ეგრე რა, ანუ კაცებიც და ქალებიც რა და მაგისთვის უკვე, იმიტომ რომ ყველა მომემზადა, მეც ეგერ გარეთ რიც მოვედი კი იცი რა, ანუ ვიყიდე იმის რომ სლალომი არ წავაგო, იმიტომ სლალომშიც გამოვალ უეჭველი. კაი, მაგას სურათსაც ჩავსვათ რა არის. ძანგრი. ძრავინე შეცვალო? არა, ანუ სლალომს ეგ აქვს კარგი რა, რომ დრიფტისგან განსხვავებით, რომ ძალიან დიდი სიმძლავრე არ ჭირდება მთავარი მანქანა კარგად უხოდეს, ანუ მანევრი კარგი კონდეს და ძალიან დიდი ძალიან დიდი არის რა. ნახე სურათები. ა, ნახე სურათები. ასე იყო თუ ისე მოვიდა ირინა, გამოვიდა შეჯიბზე, აქ ჩატარებულ შეჯიბზე, მეთქე ნახოთ რა, იქნებ მე მახსოვს, მაგრამ ისე ვეღარ დადის, როგორც მგონია რომ დადის რა. გამოვიდა და სასწაულად მაგრა იარა, იმიტომ რომ მართლა მაგრა დადის, ანუ ნიჭიც არა და ნიჭიც უნდა დადის. ორი აზრი მაშ არ არის. ბევრი პროტესტანტი იყო რომ აუ რატო ირინა, რატო სხვა არა, რატო ის არა, რატო ის არა, ანუ ბევრმა თქვა და ყოველას უთხარი მოდით და მოუგეთ, ანუ მოდით და მოუგეთ. გავიცენო. დაგოთ ვიღაცები. ხო და რა მოხდა? კიდე ეგეც გავიარა და გავა. ხო და მანე როგორ უცბად როგორ თქვა როგორ დამთავრდა ეგ ამბავია. ხო და უცბად გითხრა. ეხლა რა მოხდება ეგ გითხრა? ანუ სანაზღვრო. ფაქტერ ვარ შემდგარა. ერთი. ხო, ერთ სანაზღვრო. ელოდები. კი, ეს იქნება 12-ში, ანუ პირველ ეტაპზე.
პირველ ეტაპზე ხო სო მეხას ამ ხო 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 იგინება იგინ რა სკვი არის ხო ესე და კუში რამდენია 10-ა 10 ჩემი შეთავაზება იყო რა და ის ვერბალურად დამეთანხმა რა მაგრამ იქ მთელი ამბავი ვისაა რომ დაიდოს ეგრე არ არის ანუ ხო და ბევრს ხო ესე ეგონა ბევრს ანუ მათ შორის ღამე ვარჯიშობდით ძალიან ბევრს ანუ სამუშაოს საათების შემდეგ ვარჯიშობდით იმიტომ რომ იქ უკვე ძალიან ანუ კარგი რაც იყო ანუ იდენ ძალიან სერიოზულად მოეკიდა იმას რომ იქ გვექნება სერიოზული შეჯიბრი ოღონდ რადონის სერიოზული მამის წარმოდგენა ვერ ეკნებოდა ხო იმიტომ რომ გამოცდილება არ ქონდა მე კი ვიცოდი იქ რა გვხდებოდა როგორია მთელი მსოფლიოს 154 ქვეყანა როა ჩამოსული რა და იქ ანუ არავინ არ წამოიყვან სუსს ხო ყველა წამოიყვან ძლიერს და ვამზადებდი ძალიან ბევრს და ვეჯიბრებოდით ხოლმე სულ ერთმანეთს რა მათ შორის დათაკაჯაია სანდრო ლომაძე ოთო თავარტკილაძე ანუ ამათაც ვაჯიბრებდი იმასაც ნოდოსაც კოდუასაც ყველას ვაჯიბრებდი ირინასთან რა რომ მენახა ანუ სად არის რა მე ხო რაღაცები არ მგონია ბევრი ვარჯიში ვერ მოასწარით ამ თვენახე ვარ იყოს დარჩენილი მაგრამ ფაქტია რაც მოასწარით იქ ხლა დაგხვდნენ WRC-ის ჩემპიონი ჯუნიორის და ასე შემდეგ ისეთი ბანდა იყო რომ არ ვიცი ნახეთ თუ არა ირინას თორი ხელი ესე უკანკალებდა ესე ჩამოვიდე მეთქი მობილიზება ანუ ფაქტია რომ შედეგი დავდეთ რა ხო და ეხლა მოდი იმას სომეხაზე ნოთქვა შანსი არ არის იმიტომ რომ ამას როგორ გავუშვებ ეხლა ხელთან ამომიც ეხლა ნახე როგორ რაღაცა ჩვენი სპონსორი დაგისკეთ რა აი მოიზა მოუსვა გადატენოს სომეხაზე მოკლედ როგორც ჩანს, სომეხა იყო ძალიან კარგ ხასიათზე. და ბრახდა მოვარდა რაღაცა პოსტი რა, მრბოლელი ირინა. ეო, ხო? და ესე ქნა. და გადაშიარა და რაც კი რამე სმაილი გა, აჰა, რაღაცეები ყველაფერი ჩაყარა რა. ხო და, სადი ხო და. აღმოჩნდი იქვე მე, ანუ ხო გინდათ ან უიღბლობა რა, რომ მე ხო არ მცალია ხოლმე მაგდენი რა, ხო, აი მაგდროს მოხდეს და ჰოპ, ამ მაგდო რომ რაღაც 1-3. აი, ხო და აკა. მეთქი ეგრევე, ეგრევე ავწესებ, მაგრამ მეთქი მე ვარ, მე ვიღებ პასუხისგებლობას, ხო, ესეა შეჯიბრე 10000 დოლარს ჩამოვდივარ მეთქი და აბა Facebook-ზე ესეთი რაღაც გამოჩნდა ხალხის ხელები გამოჩნდა პოპკორნები რაღაცა ამბები და ეგრევე ივენთი გაკეთდა ჩვენ ავტომატურად შეიძლება პოსტი გადაგიდა ივენტად სუკემ ამას არ გამოტოვებ სუკემ მაგრამ კიდე ეს არ გამოსამაზე არ იქნება ეგრევე ხო ივენთის ამბავი და ივენთის ამბავს რაც შეეხება 12-ში ვიწყებთ ამ ჩემპიონატს და რა თქმა უნდა ეს უნდა შედგეს ეხლა საწავა ეხლა სომეხა თუმცაღა იქვე კომენტარებში მე იყო რომ ერთნაირი მანქანით ხო არ და რაღაცით ხო არ და ესე ხო არ და ისე ხო არ და არაფერი ხო არ ეხლა აგერვა მო არაფერი ხო არ ანუ მოდის რა მანქანითაც უნდა რითაც უნდა ოღონდ მანქანა უნდა იყოს ხო ეხლა სკროლით ვერ მოვა რაღაცა მანქანითა მოვიდეს ხო ჩვენს ან ჩვენი მხარეს მოვა რაღაცა მანქანით რა შესაბამისად ანუ თუ 12-ში დიდი აბები იქნება ხო პოპკორნი მოიმარაგეთ და პოპკორნი ეს მანქანაში მანქანა თუ არა ხო ხო ნუ რა თქმა უნდა ლაბავი ეხა მაგაზე იქნება ლაბავი სასამაგლებლები და მაგას ჩამიჩობა არა როგორ რაღაცა ეცი საერთოდ არ არის ეგ საჭიროება მართლა ვამბობ ოღონდ იმიტომ რომ ხო იმიტომ რა შემიძლია ნებისმიერი მანქანა ანუ ერთი ეგვე მანქანაც იყოს ნებისმიერი მანქანა შევაჯიბრო იმიტომ რომ ჩვენთანაც კი ანუ დროებში ძალიან ცოტა სხვაობა აქვს მაგრად არის ნახავთ ყველა რა ანუ მოდი გადაიღე ნახე გაერთე თორმე ჩვენ არენაზე გეუბნებით ჩვენ მანდურს აგვიწერე პოპკორნი და დიდი რა შეიძლება სანადი პოსოსასაც თუ წახდება უგროთ მე რაღაცაში ამას ხო кейსით ესე მოდი ეგ ბანკში მიდიარ ეგრევე შეგაგ ბანკოში კაი აი რა გვაქვს ახალი ხა 2023 წელს აი მოვიდა 23 წელი დაიწყო სეზონი იმდენი რაღაცა გვაქვს მოგონ მართლა ანუ დაიწყოთ იმითი რომ ყველაფერთან ერთად ხო ახალი სახეობა შემოვა უკვე რალი კროსი ეს მანქანები ერთნაირი მანქანები
ერთნაირად იყოს ჩამოსული და მოესწროს ამანქანების კარკასებში ჩასვა. ამიტომ სეზონი ცოტა გვიან დაიწყება ზაფხულისკენ. ბოლოს არა, ბევრი ვერსია იყო ძალიან რა და ბევრი ვერსიას არ დავეთანხმე. ვიმჯელეთ, ანუ იმიტომ რომ ქართული რეალობაში ერთი რომ ქართული რეალობაში უნდა გაკეთება უნდა შეიძლებოდეს ყველა ვარიანტში. მეორე რომ რაღაცა 90 რაღაცა ვერ გაძლებენ, ფაქტია ეგეთ რეჟიმში. Ara vergazlemen. Ya onurla bir ağaç yani böyle imzalı da bolos minds müvedit ye ormuzda ekstan. Ha? Ki. Yeter ya to anu erti mi toro polonya çim ovidzi etro sakma ot bevriyam. Utkarene bikne ba. Ogund mi toro kupe evid alayan ortuli saşoneliya bevri. Ami to utkarene bikne ba. Ogund ta gare da gaz kubeli ta us kola prit la mazad. Kaketebuli şimdi karkasit da kola prit mi toro martivad muuli tupro. Zrav ikneva orda 5. Anu orda 5. Rogura kontrolet magas? Dalukuli ikneva qola. Anu chamovida daeluka. Anu zravi ki ari ikneva, kapoti ikneva. Prosta kapoti ari ikneva mankanas. Da prosta qualaferi ar dalukula chveni teknikuri komisari amankanebi kho chventan aris, anu chveni baza, anu federatsiis sam sam. Ki ar daudiodi, mara gamikia ro ISF-ze ragatsebi khteboda bevri da igeni. Ki khteboda, imto tavisi. Qualebne daitsrin. Kho tavisi qona getu. Rats aruna, rats aruna moindomo mains aratubirebul mankanas. Era როცა რალი კროს ეხება და არ ეხება სხვა რა იმის ახება სრულბულას მაგალითად ხო სრულბულაში ოდნავ განსხვავება უკვე ძალიან სხვაობას გაძლევს მაგრამ არა რალი კროსში სულ 20-25 წხენით მეტი ნაკლები კონდეს ვიღაცას ანუ განსხვავებას ვერ შეატყობ იმიტომ რომ გრავის და ასფალტის ნაზავია უმია 20-25 წხენით სხვაობას როგორ ვერ შეატყობ ხო ანუ სულ ეგრე კონდეს მეთქი თუმცა ეგრე ვერ იქნება რა 25 წხენს ახლა დაიპეს ვერ მოუმატებ მაგრამ ხო და მაგასთან სულ ვიღაცა მოინდომოს და არა ვიღაცამ რომ მოინდომოს და რაღაცა ქნას ღამე შემოიპარა ბოქსებში იცის რომელი მანქანა შეხვდება თუმცა აღარ შეიძლება აა ეგრეა და რანდომ ხდება კი კი ანუ ხო და ყველაფერი ერთად და ის ტიპი ყავს ხო ჩამყოლის სკამებს მაგრა ასწორებს ხო და სკამებს ის არეგულირებს და ხო არა წინასწარ მოირგებ მანქანას რა თქმა უნდა და ნუ შეჯიბრს და გამოხვალ. ხო სატარდება ეს ყველაფერი. ზა ალილვარანაზე. და იქნება ასფალტი და გრუნტი? ასფალტი და გრუნტი თავის ტრავლინ ხარეს სადაც მაშინ ვიარებ გრუნტის პარნი. კი ანუ იქ იქნება და ასფალტიც რა ზემოთ რა ანუ სტარტი წარმოიდგინე ხოლმე მარტივად რა გიხსნა ზემოთ სადაც ახლა ცენტრალური სივრცეა რა ტრიბუნის წინ მან 4 მანქანა ერთად დაისტარტა და 4 მანქანა ერთად ჩავიდა იმ ტრავლინზე. აუეც მინდა. აი რა ღირს ან 6000 ესეო, მე რა გორსო. ორს ვიღებ. ხო, ანუ სეზონი ღირს $6000, ესე არის, ეს უკვე სუფთად ეს კომერციული მხარე თავიდან ბოლომდე ლომაძის დათული და გამოთვლილია. ყავს ამასაც უკვე სასპონსორო მხარდაჭერა, ასე ვთქვათ. და ანუ $6000 იყდებ სეზონზე გამოდიხარ. ანუ მანქანას თავიდან ბოლომდე უვლის თვითონ ორგანიზატორი ამ შემთხვევაში, შენ მოდიხარ. ანუ მე ძალიან სკეპტიკურად უყურებ მაგას, იმიტომ რომ ანუ ვინც ხშები ვიღაცას გონია რომ აუ $6000 რა ამბავია, მაგრამ რეალურად $6000 ვაფშე არაფერი არ არის და ანუ ეგ ეხა კონცეფცია მაგარია, მაგრამ რამდენად იმუშავებს. ის უნარიანია. ხო, მაგიტომაც აზღვევს. რამდენად შენარჩუნებადია. ამას ანუ სპონსორის თემა აზღვევს და მე საომავლოდ მე ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში რომ საომავლოდ ესეთი მანქანები, ეს მანქანები და ესეთი მანქანები, ანუ ყველა ესეთი მანქანა იქნება სავარაუდოდ დაშვებული, ანუ შენიც რო ყავდეს რა, ანუ იგივეა, პარამეტრებში იგივეა, დალუქული აქვს ტექნიკურ კომისარს და შეგიძლია შენიც ყავდეს, ანუ გაბევრდება ეს და თან ნუ სანახაობა ფაქტია რომ ძალიან მაგარია. რამდენი მანქანა გჭირდებათ მინიმუმრო კლასი შედგეს? მინიმუმი ძალიან დაბალი ზღარია, მაგრამ ეხლა თავიდან როგორც დაიწყება, არა, დაიწყება 16 მანქანით. ხო, 16? არა, 8 მანქანა მაინც უნდა იყოს, რომ უკვე ფორმა მიიღოს. ხო, 16 მანქანა, იმიტომ რომ 4-4 მანქანის გაშვება იყოს შესაძლებელი. ნახოთ რამდენად. ანუ $6000-ით მოდივარ. მანქანას მახვედრებ და რამდენი ეტაპი გამართული არის სულ? 5 ეტაპი. ხო. 5 ეტაპზე მივლით, ასე ვთქვათ. ჩემი არის? შენი არა მოდიხარ, შენი გამოდიხარ. აა ყველაფერი ყენია მანქანა. კომბინაციური და კასკადარი კინგოდრები. ის კინგოდრიტის არის. ხო, აა იქაზე არ გაძნობა. არა, ეგ აქ უკვე რალიკროსი სრულად პროფესიულია, ანუ შენი ანუ ჰანსიც თუ ეკეთება. ანუ სეზონი იქნება $6000. კი, თუ ფორმა გა. აქ არა $1000 არის ბალანსი. ხო ასე. კი, $1000 არის, ანუ იმისი რომ ანუ რაღაც მეატმორტი $1000 გააქვს რა. თუ არაფერი სუბტატული პატია, სადაც უკან სუბტატული რალიკროსი, ან ძალიან ცუდა. ხო, ეგ $1000 ეხლა ვეგეუბნებ თუ დაკარგულია ყველა ვარიანტში, იმიტომ გარედან დაზიანებაზე ხარ პასუხისგებელი რა, მაგ $1000, ანუ მეც არიხდი რა, მაგრამ $1000
მარტო კრილო გაიღונה ვერ იქნება რა შეიძლება მანქანა ინფორმაციაც მიიღოს და საერთოდ ჩამოიწეროს რა და ის რომ შენ არ ხარ მაგის გადამზღვევი და მხოლოდ ის 1000 დოლარია დაზღვა ანუ ძალიან კარგია რა ანუ 1-6 ანუ მე მგონი დრიფტი ალკოზე გადასვლა არ არის უდი იდეა იმიტომ რომ 6000 დოლარი შეიძლება დაწავლი ცეპლენია და გიჯდეს რა იგივეა მაგ დრიფტ კარი 12000 დოლარი სხვა ცეპლენია საცრაფოდ ეხლა რაც შეეხება დრიფტის ჩემპიონატის გამარჯვებულს რა ანუ 23-ის დრიფტის ჩემპიონატის გამარჯვებული 24-ში GDS-ის 24-ში წავა მსოფლიო თამაშებზე და რაც შეეხება King of Drift-ის ჩვენთან გამარჯვებულს ხო ანუ ამასაც პრიზა არა ამ პრიზსაც ისე ვერ დავტოვებ არა გერმანიის ჩემპიონატზე უფრო არ დაფინანსებით არ რა თქმა უნდა ანუ საგზურს მიიღებს Iron King-ის ეტაპზე გამოსასწორებს 24-ის საგზურს. საგზურს პროსტა საგზურს თუ რამეში ფულს ეხმარებით? არა, ფულს ვერ, ანუ მიიღებს საგზურს, თუ იქ გამო აი გამოსვლა მარტივი არ არის რა, კი. და ნუ ანუ ეგ არის ის შეჯიბრი, რომელიც Drift Masters-ის ეტაპის წინა დღეს ტარდება ხოლმე. და იქიდან თუ არ ცდები რამდენიმე ტიპს wild card-ი აქვს, რომელიც გადადის მეორე სამეული ავტომატურად გამოდის. აი შარშა მაგალითად მე მგონი ნიკნაკვა მოიგო, ხო, ეგისა. ხო, ანუ ეგ თან ძალიან კარგი შეჯიბრია იმითი, რომ პირველ ადგილზე 10000 ევროა, თუ მეორეზე 5, მესამეზე 3, ანუ ჩვენ რამდენია? და თან კიდე ერთი რატო განგზერა რატო შევარჩიე, რატო შევარჩიე თან ეგ ეტაპი რა, იმიტომ რომ ჩვენი სიჩქარე არ არის მაღალი. ჩვენი King of Drift-ში გამოსული ტიპი იქ კარგად ივლის, იმიტომ რომ ერთ სიჩქარეც, მესამე სიჩქარეც შეიძლება თავიდან ბოლომდე დაიწყო და იარო. ზუსტად ის გავს სამკე. ხო, ყველაფერს მე თავის მესამე სიჩქარეზე აწყობს. 7000 ევრო ყოფნის იმაში, რომ წახვიდე თავის ყველაფრით ჩახვიდე გერმანიაში, ბორბლებს იყიდო ბევრი ისე რომ აქეთას მოგჩეს. 7000 ევრო ჩავსვა ეს ჩედის? ხო, ყველაფერში ყოფნის რა. ხო, ყველაფერში ყოფნის, რომ ჩახვიდე, ბორბლებს იყიდო, გამოხვიდე, ჩამოხვიდე, ანუ ყველაფერში თავიდან ბოლომდე რა. შესაბამისად 10000 დოლარი ისე თემა რა, ანუ უგებ ირინას. უგებ ირინას და მინიხარ უგებ ირინას, იგებ King of Drift-ს და მინიხარ გერმანიაში რა უნდა. ჩვენ გვაქვს მომზადებული ესეთი თამაში. ერთი საინტერესო თამაში გვაქვს, მაგრამ რამონები თამაშო? სანამ თამაშამდე მივალთ, მე მინდა რომ შენ წაგვიყვანო, არა. რაღაცას რომ ყვები ხოლმე, რაღაცა წარვადგენა, რაღაცას რომ ვეუბნები რა. მე სპონსორია მე, ვამბობ გატო. ესეთი რაღაცა მე ამას მიაღწია, ის მოიგო, ეს მოიგო, სულ ბრაზდება ხოლმე, რომ მე ამერიკის წრიული რბოლის ჩემპიონი ვარ და შენ არასოდეს მაგას არ ამბობო და. მოკლედ. ბევრ მაისტრი შეიძლება, ბევრ მა არიცით. წრიული რბოლის ტრალი. ხო და მოკლედ მე ვიდი გამოდიოდა რალი ამერიკაზე, სადაც ძალიან მაგარი ტიპები გამოსოს, ძალიან მაგარი ტიპები გამო, ანუ პროსტა რალი კი არისო რაღაცა, რალი ამერიკა, სადაც ისე შეუშვეს ბიჭები არისო, ხო? ხო რა, სადაც პასტრანა დადიოდა და კაც სერიოზული состаვი რა. კენბლოკი, საწალი კენბლოკი და ასე შემდეგ. და ასევე მე ვიდი არის ამერიკის რაღაცა წრიული რბოლის ჩემპიონი და მოდი მოკლედ ოღონ მოკლედ. გვამოგზავნე ამერიკაში და რა ხდება, როგორ მუშაობს? როგორ მუშაობს იქაური შეჯიბრებები და ან ბავშვი ჩვენ ხა ბევრს არ არქონია ეგ ფუფუნება, რომ ქვეყნის გარეთ წავსულიყავი და მითუმეტეს ამერიკაში ნამდვილ რალიზე რა, ანუ დრიფტი მაგარია. მაგრამ რა ხდება ამერიკაში რალიზე? Ford Espire. ოვიკაყვებოდა, მე მგონი ოვიკაამობდა, რომ უყურებდითო ტიპებიო რომ ისტარტებოდნენო, აი იმ მანქანებით რა, ხო ეს კემბლოკები და პასტრანები მინდა წარმოგიდგენ ფორდ რაღაცა. და ესენი ფორდ პუმათიდგანა, მაგრამ ორ ნიშნა ციფრი როა ცხენის. და. მაგრამ ნუ ისინი რო ისტარტებოდნენ, აი ერთი ის იყო რა, ეხა იმ სიტყვას ვერ ვიტყვი. უგურეთან ეს სტარტ ისინი რო ისტარტებოდნენ, ანუ ვითვლიდით რა, ისე რომ დაისტარტებოდნენ, სანამ თავს მიეფარებოდნენ და იქამდე რამდენ წამს ანდომებდნენ რა. და ჩვენ თავი იყოს როგორღაც სტარტი, ანუ აგვეღო ინერცია როგორ მე რა გაწეულიო მაგარად. ხო და ამ იმ პირველ მოსახვანდე დაახლოებით სადღაც 12-დან 15 წამამდე ვაგებდით რა, პირველ მოსახვანდე. ოღონ ეგ მე ვინ არჩუნებდი მაგას რა, იმიტომ რომ მოსახვეებში გაზენ ფეხს არ ვიღებდით, სხვა აიღებდი მე რაღაც თავი და მე. დაჟე რო კრეშავით, მაინც არიღებდით, ხო? ისე ვა ვა დავჯექი და ისე ვაგზელებდი. და კრეშავს ამბავით. ხო, მაშია, მაგრამ გაგვიმართლა ესე ეგ რა. აუ თან ბოდიში მე არ დამავიწეს. მე როგორც ვიცი, ყველა ევროპული რალიზი არის რაღაცა, ანუ რაღაცა პრიამი კი უნდა არ უნდა ცდებოდეს ამას, არ უნდა მიდიოდე ამაზე მეც და
Rari Amerikaze megoni go vobshe ara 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 khso khoro sheleba 400 etsakhuden ra. Getqvi, anu 100 არის საშუალო სიჩქარე ევროპაში, ეგ უნდა იყოს, ანუ სადღაც შეიძლება 200 მიდიოდეს, სადღაც ნელა, მაგრამ 100 უნდა დადგეს საშუალო სიჩქარე. Რალი ამერი რისი 110. ანუ 110 იძორებიან. Მე მიდიხარ და სულ მოსახოვები არის, ნუ 3 და 4 ნომერი ჩვენი საზომებით, ანუ მოკლედ რო ახსნა მკვეთრი მოსახოვები, საერთოდ არ არის რა, ანუ იშვიათია. Არის სულ ხელთხელი მოსახოვები და აქეთ კანიონია. O kadar vardı, ormuzik zaten. Ne midikar bolum de, anu mekhutes işkar, dedikar umet esra, su midikar mekhutes işkar, da mosa koş gahol, gahol arga gahol arga gahol. İş sakatçının kadar trialı bir sabah zaman, gamar trialı bir zaman, böyle bir tan akıllı gurur. Masaj bir sert gana. Gayi gide mi var? Me gavi de, ho gavi de mi var? Stardım masaj gibi gapt kile ben, tuşensin nahir o bir gazas problemi akuna gaçer o, ვიღაც სადღაც გადავარდისგან ვერა მერიპოვე ტურების გარდა რა. ამიტომ მოთხოვნა რომ შენესკნა, იმიტომ რომ წარმოიდგინე 1000 მილია შეჯიბრი, ანუ 1600 კილომეტრი. Და ეს სპეც მონაკვეთი გარდა 80 მილი, ანუ 140 კილომეტრი მიდიხარ, იცით რომ არც მსაჯია, არც მგელი, არც დათვი. Arapere. 140 კილომეტრი უფითილებ 200-ით რა და როგორი ახლა და იმაზე ხრეშზე გადაბრუნებასაც შეეხება ერთ-ერთი ისეთი მომენტი იყო რომ ეგრე ახვდით დახვდით რაღაცას ვხვდებით და თან მთელი ამბავი იყო რომ იქ სადაც ჩავედით რა 100 აკრ ვუდ რალი ქვია რა, ან იმიტომ რომ 100 აკრი ტყე არის რა იმათ საზომით, იქ არის ეს რალი და იქ არის ერთი კარგი ტრამპლინი რა და მთელი ეს YouTube-ში რასაც მიგდებ და იყო რომ იქ ყველა ხტებიან პასტრანალ კენ ბლოკი რაღაცები და მაგისთვის ვარ ჯასული იქ გადახვდეთ რა. Vakli 1 kilometre albat arts ki im tramplinamde memzadebi ku 1 2 kheli mosakhoe da ikuna aigo didis chkar da gadakhte da tsina manamde mosakhoe da mosakhoe shevedi da ukan ai zan ushoulot gverdulat mitsuravdi da ukan ragasa kenchivit ragasa sheekhu ravis ra sheekhu ra ra akhda usem haershi vart da ai zan mo panchuri ramo gartqas gves ra akhda ai opa da ro haershi vart da Hayır şu var tiz, bu Chanel de eskadri ya, o bir karagasa, işte bir tabi koy, agdep sağlar. Oy, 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 agasa siz ağız. Hayç mi adın sur, agasa siz lotsu lotsu, agasa siz ağız kamura. Daha bir tıkla kartu. Daha bir tıkla kartu. Daha bir tıkla kartu. Daha bir tıkla kartu. Ese ra sakura uz, ra vetsemi de mi sura uz hamkhila sichkare, tsam de sakura khis mi dvert, me ise vise dvert, es tsepleniets bekhi midgas, gasmelodebio tu ramia ikneb, an bolomde ikneb zero khar, khoit, mi sura uz es sakura utas ragasas ise ra chkhara khum ise ra akh ise ra sakura uz ragasas sheijakha da ise vese es makana hayaj gadatela da bra akh da morumlebze vart ra, es an midgas mukhruze mi sura uz ese ra mains tito akhet kleya ra, magra gagumartola arsada ar gadavardit ara mi sura uz ese ბორლოდა ხთა გავჩერდით. გავჩერდით და ანუ აქ გვერდზე შუშაზე მქონდა მიკრული, გარედან მქონდა მიკრული GoPro რა. რო ეს კლდეებში და რაღაცებში კარგად ჩანს თემა იყო რა. Da mikrouli mak es GoPro da es chatqda es shusha mtrialshi da imashi ra es GoPro-ze da aiqdno etqoba ra chatqda es khodgavarda 200 metki GoPro khvara viqot ra es მედი წავდი რა GoPro რა მე წავდი ჩავშე და დაიძრა მაგრამ წავედი და ყველაფერს ხმა ის მის ყველა ფრთახო დაიღუნა ეს ბორბლეც გრავის ბორბლე ხოედება რა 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 ეს ყაგაშო შუშებიც აღარაა გაჩერე ეს მეთქი რა გაჩერე ის ვიცი რომ 100 მეტრში ტრამპლინია რა მეთქი ერთ ტრამპლინზე იქნებ გადახდეს აკრიფეთ შეკარ და ნუ ეგ ვიდეოც გვაქვს ეგ ვიდეო რა მაგ ტრამპლინზე იმ ხელა შეკარ ვეღარ აკრიფეთ როგორც გვინდა და მაგრამ აკრიფეთ ეგრევე გაზდან ფეხერავე ოპა და გადახდეთ მოგლედ ესე იგი თამაში არის ესეთი რა ჩვენი საერთო მეგობრები ვინც არიან და ვინც თქვენს ყველა იცნობთ ავტოსპორტიდან ძალიან ბევრი კონტაქტი მივესით მაიკოს და მაიკომ დაურეკა ყველას მიწერა და გამოგზავნეს ბავშვების სურათები ჯერ ბავშვების სურათს გვაჩვენებენ და მერე უნდა გამოვიცნო თუ ვერ გამო ანუ მერე გადადის უკვე დიდობის სურათზე რა ვინც მეც გამოიცნობს, ის პირველი ვინც გამოიცნობს, ის იქნება მოგებული რა. ვინც ვერ გამოიცნობს, იქნება ბანზი ტიპი რა. მეტი არაფერი არ ისწრება ამაში რა. ჯერო სპონსორად ვარ და შესაბამისად. მაგრამ ძალიან კარგი ეს opportunity-ა სპონსორების plugin-ის. კაი, დავიწყოთ. კაი, აბა. კაი, დავიწყოთ. დავაი.
ეს არის ერთ-ერთიც დაგვა. დამწით იყო. ეს იცანი როგორ დაიცნო? აა მეთქი გამბიც. მოიცა ერთამს, ანუ თმების ფერის მაინც იქნება. არა, ფერის შეიძლება ფერი რა, ეგეც არის თმების, მაგრამ ვინ შეიძლება იყოს ეს მოყვანილობით რომ გავიგოთ მაინც რა? და გადადე შენ არ ვიცი, მე ვერ ვამბობ ყველა. არა, ეგ არის, ნამდვილად ეგ არის. ცოტა რომ გვეფიქრა, მომენტ შეიძლება მიხვდარიყავით რა. დარო. აუ, კი რა. და მაგა 21, ანუ ძალიან დიდი არის ესე იგი ხლა ეს. Tuz da erteyim de ertek didi ya. Arjevanize söz kuamu kuanilo bak. Ara, muhita derten. Ara, bücü o, nuh eset verik ne bak. İki siriz mu kuanilo bak. Hayır, arvis. Arvis, ya, bera. Kay, medya bu binari, koçun. Ara, böyle bir yukta bu. Şansı yarar, meri. Meri. Oh, şey. დაუნებული ბოში რატო? აუ, სომეხას მართლა გარდას. მაგას მე ვამბობ. მედი აბა, გადადმინარი. ქაჯეიო, რიდო. პროტო გავდა სომეხას ბავშვებაში. ვინ არის ეს? აი ეს თავარტკელაძეს ყვარა. აუ, ეს ვიღაცას გააქვს და ხვდებით რა. და მე თავარტკელაძეს ვთქვი და არ არისო და წავიდა ბა. ერთი წამიდე ახლა გადადი, გადადი. არა. გადადი. აუ, მე ვარიცამ. წერები აქ ეხა და ეთქვა ეგ არის. და ბავშვებაში რა თქმა უნდა. თუ არ ქონდა ბავშვებს წერები. როგორ გაზდილა? მედი. არა, ბიჭო, ძნელია ბავშვებზე. ჩემი ბავშვობის სურათი განახოთ რა ჯანდაბას გამოიცნობ თმეები და ემიტროვარ დემიტრალი აუ ეს რა კერას გავს ვინ არის არჯევანიძე უფროსია თუ ვინ არის გადადინე ვა ა მე მეც ნაკაცარი სანდრიკა დავარქილაზე ე სანდრიკა ანუ პროსე სანდრიკას გამოსა მადული იმიტომ რომ ჯერ კიდე ბავშვია და ბავშვობის სურათი ძიგვენა ერთი ო აუ ჯანდურა ო ჯანდური ო აუ, არ გითხარი ჭანტურა, ზუსტად ეგეთი იქნებოდა მე წინ დღეს. რაკერა. აუ, უეჭველი რაკერა, მაშინ ეს ეგეთი. ეს შენი არის, ანუ კაი. აუ, ეს. აუ, მოიცა. ნისტოი პადგურზე. ეს გამოდიოდა ის. ეს ვინ არის? ბეჟაშვილი. ერთი მეთაყაიშვილი. ბეჟაშვილი არ შეყოლებად. ნიტო არ მოგცემდა ზუსტად. ნიტო იმას ბავშვობა არ ქონდა. აჩიკო ბიზინაშვილი, აჩიკო ბიზინაშვილი. აა, რა მაგარია. გიგას, არ უნდა მომესმინე. გიგას გავს. ჩო, ეგ არის, აი აჩიკო ბიზინაშვილს რომ მოგიგებ. სამი. ო. ოი. გვინდა დასაყვარელი კვალები აქ. ო, დასაყვარელი ბავშვი არის, მაგრამ ვიზგავს ახლა არ ვიცი. ო, რაღაცა ისეთი სურათია რომ რო დაჩი უნდა იყოს. მე დაჩის ვიტყოდი. დაჩი რა? დაჩი. ჩემი გაი. ოთხი დერწვიგე. ედი. ეს დაროა დაჩი. ნიდავარ. აუ. ყურებით მაინც უნდა ვიცნოთ. ყურებით რა დავაწერე? ყურებით სპეციფიკური ყურები აქვს. გოგედა. ოდოა? არა, გიორგი ხო? კი, აბა. ოკეი, ყურები. აკეთე რომელი და გამოვიცნოთ? რომელზეა? შუფუძინსკია. გადი დერწია. Somi ka. კაი, არსდომებია. ესე იგი, ეს იყო ჩვენი პირველი დრიფტერული ბაზარი. მოგწერეთ, ვინ გინდათ რომ იხილოთ ჩვენ რუბრიკაში? და ხო, რამე ისეთ საინტერესო თამაშის იდეა თუ გაქვთ, ერთი 1-2 წელი უკვე გვაქვს გამზადებული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რამე საინტერესო თამაშის იდეა თუ გაქვთ, მოგწერეთ, ვინ გინდათ რომ მოიყვანოთ, მოგწერეთ და ვესწრებით რომ ყოველ კვირა ახალი და საინტერესო ვიდეოები შემოგთავაზოთ.
კაი, მოკლედ ეხა არის ბლიც კითხვები რა, უცბად უნდა გაქვს პასუხი. ან ეგრევე რა, კი ან არა, ან კონკრეტული კითხვა, რაც იქნება იმაზე პასუხი. პირველი კითხვა არის, რისი გეშინია შეჯიბზე ყველაზე ძალიან? საკუთერთავის. შენი ფავორიტი სიტყვა. ანუ. მე ესე იგი მეგონა. ეროტიულ ფილმში რა როლს შეასრულებდი? ეროტიულ ფილმში? აბა მი. აუ, ვა. სანდრო თუ ბუჩკი? ზარტული კითხვაა. არ მაგპასუხი. ცრურწმენები თუ გაქვს შეჯიბზე, აი რამეს თუ აკეთებ, აი არ ვიცი, ან სამჯერ უნდა დააკაკუნო ტორპედოზე ან რაღაცა ეგეთი და ნასკი ბოლომდე ამოწეული უნდა კონდეს ან რაღაცა. ეგენი გამითავდა. ყველაზე კარგი რჩევა რაც შენთვის მოუციათ. ის ვაკეთო რაც მე მინდა. ვინმე ტიპს რა შეუყვარდე რას იზა? აი შეჯიბზე რომ მოვიდეს ტიპი და მე ვლუდ ხერე დაგიქნიოს და რა. რა უნდა გავინებ უყვარდე რა რას მიშლის? შოთა თუ ბიძინა. ეგ არ გაირჩევა ესეთი ბუკეტი. დინი თუ გოჩა? დინი. ერთი სუპერზალა რო გქონდეს რა იქნებოდა? ერთი სუპერზალა რო მქონდეს, ძალიან ბევრი ფული მექნებოდა. ერთი დღე რო ქალი იყო, პირველი რას იჯავდი? სახლიდან არ გავიდოდი. რომელ ცნობილ ადამიანს გამგონებდი? დაროც. რომელ ცხოველი იქნებოდი? გვარზა აკვირდი. ოჩა მე ვერ მიხვდი. ვერ ვა თუ ტურბო? ტურბო. არჩევანი უკვე გაკეთებული მაქვს. შენი ოცნების მანქანა? შენი ოცნების მანქანა არის Ferrari F40. სტალინი თუ ჰიტლერი? ჰიტლერი, რა თქმა უნდა. 64 თუ ჯოჯოხეთი? ჯოჯოხეთი. წაგვიკითხე ბოლო Facebook მესიჯი. ბოლო მესიჯი. ნახე რა პიცი ქსეროქსია.